ჩვენი წარმოდგენია მეღვინეობა თბილისი, ღვინისა და ალკოჰოლური სასმელების კომპანია. თბილისი აწარმოებს ქართულ ტრადიციულ ქვევრის კლასიკურ და ცქრიალა ღვინოებს. თბილისის ქვევრის ღვინოები განსაკუთრებული გემოვნური თვისებებით გამოირჩევა და მრავალი საერთაშორისო ჯილდოს მფლობელია. ქისი ქვევრს მოპოვებული აქვს საერთაშორისო აღიარებულ ღვინის კონკურსებში არაერთი ოქროს მედალი. მოკლედ, მეგობრებო, დღეს ნიკოს შოუს სტუმარი ლამაზად ტკბილ მოუბარი. ჩვენთვის დრო არ დაენანა, შევხვდეთ ცინცაძე ნანა! მოგესალმებით, ქალბატონ ნანა. მოგესალმები. შენ თუ ყველა იმ ადამიანს, ვინც აქ არის, მზერა გამიხე, ცოტა კარგები ხარ. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. დიდი ხანია იგეგმებოდა ჩვენი შეხვედრა, ხან რამ შეგვიშალა ხელი, ხან რამ და აი, დადგა ეს ნანა წამი. ეს არის საქართველოს უნდა იყოს ადამიანი, რომ ეს მარტივად გადაგა. ხო, მარტივად მოხდეს შეხვედრა. მართლა გვიხარია, რომ მობრძანდით ჩვენთან. ეს ვიხარია. ესე იგი, ქალბატონ ნანა, უამრავი ლექსის ავტორი ბრძანდებით და შემთხვევით ხომ არ გაქვთ დათვლილი რამდენია რაოდენობრივად? იცი რა, არ დამითვლი არასდროს ლექსები. ერთი პერიოდი სიმღერების დათვლა დავიწყე ტექსტების და ძალიან ბევრ ასეულს რო ავწდი, მე იმასაც თავი დავანებე. თუმცა ბევრია. ხო, ანუ თქვენ ლექსებს არ ყველა ღირებული არ არის, მოდი შევთანხმდეთ ამ თემაზე. მაგრამ ხო, საბოლოო ჯამში გამოდის, რომ თქვენ ლექსებს არ თვლით, ლექსი თვითონ გთვლით, ხო? კი, თვითონ ვთვლის ლექსი. და მე მინდა ლექსმე ერთი 100 წელიც უ ცოტა კიდემ თვალოს. აუცილებელიც კი, ეგ მარტო თქვენი არა, ყველა სურვილია. თუ ყოფილა შემთხვევა მუზასთან, მაგალითად ხო არის ხოლმე კითხვა, რომ მუზა როდის გეწევათ, რა შემთხვევაში გეწევათ, ასე. თქვენ თავად ხომ არ მისულხართ მუზასთან და კარგ ლექსს წერ და დახმარება ხომ არ გჭირდებაო მუზასთვის? იცი რა, მუზასთან დასახმარებლად არასდროს მისულვარ. რაკე დავეხმარები თუ უნდა ისე, იმდენი მუზებს დავხმარები ვარო? ეგ ვიგულისხმე, იქით დასახმარებლად ხომ არ მისულხართ, ხო, ეგ თქვი. ჩინა არსებობს. ჩახვით იმას, რომ აქ გავაცოცხლებთ მუზებს და ადამიანებზე გადავიდან, ყოფილა ასეთ შემთხვევები. თუმცა რა არის, მუზა წამია. წამის განცდა. ამას კითხვა დამისვეს, ვარ თვალა რომანტიული და უფრო პრაგმატული ვარ თქო და მე თვითონ ფიქრობდი, იცი, ამდენი ხანია თქვა წერარი თუ რაც არის და რა ძალა, რომელიც თქვა ამას გაკეთებინებს და მივხვდი, რომ ეს ემოციურობა იმ წამის განცდა არის ყველაფერი, რაც გაწერინებს. ხო, სწორი განცდა ალბათ, ხო თან? ვერ გეტყვი, სწორი, შეიძლება არასწორიც, იმიტომ რომ ხა ერთ მაგალითს მოგიყვები, რაღაც სონეტს წერ, ვივდივარ ურეკში, ვზივარ მძღოლის უკან, ზაფხულია, მძღოლია გურული, მაიკა აცვია, კუთებს ძლივს, ატევს ჭკუაზე, აღარა წავიდა, გარკვეულ რაღაცა შემოურეკე, რაღაცა, ნუ რაცხა იმფერი ლაპარაკი მიდის და ბოლოში იცი, ამან შემაწუხა გესმის და ფინალზე გა, ასე თქვა, გავიჭედე თუ შეიძლება ასე თქვა და ახლა ხო უყურებ ამ მძღოლს, რა ფრატარებს, ახანა მანქანას ხო და დავწერე ფინალი ასეთი, არ ვიცი, მძღოლი დამეხმარა თუ მუზა, რომ რას ვერველევი? შენი მაგ მკლავები ძლიერ მარწუხებს. კარგავ, მოგიხმობ, უშენობა მაინც მაწუხებს მეთქი და ასე რომ ხო, მაინც მძღოლის მკლავების დამსახურება ყოფილა. გაიგებ რა, ხო და კი. ექიმი ბრძანდებით. კი. ექიმი თერაპევტი. დიახ. დიდი ხანია უკვე. უფ. რას კითხვა იყო ხა, ეგრო არ დაგესვა, დიდი ხანია, ცოტა ხანია. ну რაღაცა გარკვეული არა ხაზი არაფერზე არ გამიშვა დიდი ხანია ანუ დოქტორი ბრძანდებით მედიცინის ხო ამას გულისხმობ პირველი ციგნი მედიცინაში მაგ დაწერე ხო და რეცეპტი ლექსად ხომ არ გაგიციათ როდესმე იცი რა თუ საჭიროება მოითხოვს არც ეგ არ არის აი თუ აქტივდება თავი იქნება მაგალითად დაღლის ბრალი თუ აქტივდება თავი ამინდიკია ავი აჰა ჩვენ ერთად დავდოთ ზავი და არ დავლიოთ წამალი აა წამალი არ დავდო ხო. მაგრამ ძალიან თუ მткиვა თავი? ძალიან თუ მткиვა თავი? მაშინ უნდა დალიო. აა, უნდა და ძალიან თუ მткиვა თავი? და აღარ შეიძლება. და აღარ შეიძლება ზავი. ხო, კი ბატონო. ნათქვამი გაქვთ რომ ტრებო, თქვენ გენაცვალეთ ჩემი თქვენი ჩემი ინსპირაცია ხართო. რა თქმა უნდა. ხო და. იცი რა კარგები არიან.
გარდა იმისა, რომ ესე პირში გიცინიან და ამ დროს ზურგს უკან რასფიქრობენ, დამეგობრება ხომ არ დაიწყეს, რომ ინსპირაცია გაგიქრონ. რა თქმა უნდა. და მე ზუსტად ვიცი ვინ ვინარი. თუმცა მათ არ იციან, მე რო ვიცი. აა, რა თქმა უნდა. კარგი გასაგებია. ესე იგი, მარა არა თუ დედამიწაზე რამით გამიმართლა. ხო. ნიკო, ეს არის იმით, რომ მართლა საუკეთესო მეგობრები მყავს და თითოეული მათგანის წინაშე ვიხრიქეთ. იმიტომ ისინი არსებობენ ახლა. ხო, ნამდვილი მეგობარი დასაფასებელია და რთული საპოვნელია. აი, მადლობა დაბადებისთვის, იმიტომ რომ ისინი არსებობენ ჩემ ცხოვრებაში. გადასარე. ისე თქვენი ლექსების რაოდენობაც ეხა ხო, ესე რომ გადახედავ, ბევრია. ვერ დაითვლი გასაჭირია და უნდა ვთქვათ, რომ არც ისე ცოტა მტერი ყოლიათ გამოდონო ნანა. მე ნაცვალე, აი ისეთი კარგები არიან, ისეთი საყვარლები არიან. მაგათ შემოვიდე. მე ასლაპარაკო. ახლა მე მინდა რომ ძლიერი არა და სუსტი სცენარისტი შემოვიყვანო. ეხა ძალიან დიდი ბოდიში, მარა ჩემნაირი ქალი რომ მოყავს, ეხა სუსტი სცენარისტი შემოვიყვანო რა პონტია, რა დაიგე. მოკლედ შემოვა ჩვენი სცენარისტი და თქვენ თავად გამოიტანეთ დასკვნა, სუსტია იგი თუ ძლიერი. ხო? მოსულა. ნინი. მომზანდი ნინი, მომზანდი. მუდამ ცინარი მანდილოსანი, მოგესამებათ ნინი მგოსანი. გამარჯობა ქალბატონო ნანა, როგორ ძანდებით? გამარჯობა მგოსანო ნინი. მე ლექსის წერამ შორს წამიყვანა, მოგესალმებით ექიმო ნანა. აი, საოცრება. ასოხიც არ ვიცი როგორ. არა, არ გინდა, არ გინდა. მაგრამ ისე შემაფასეს და არა როგორც ექიმო, იმიტომ რომ ისე ძახიან ვერა ეს კარგად. ძალიან პირობითი ცნება, ვიროგო. ისე რომ ქალბატონო ნანა, ასე გითხოთ, რომ ქალბატონოს რომ მეძახიან არ მომწონსა და ბატონი რო დაგიძახოთ. ვიცი რა, ძალიან კარგი აზრია, ხო იცი? რაღაცა დღეს ისე წავიდა მიმართულება, რამე ოპერაციის ჩატარებას რაღაცა ვაწყობ, რომ ცოტა რთული მიმართულები წავიდა ჩემი საქმე და ისე ადრე ხო იყო ყველას ქალს და კაცს მე წინააღმდეგობას გაგიწევთ. მე თქვენთანაც გაუწევთ ამეგობას. მე რენინი ქალბატონო ნანა, უკი არ და ბატონო ნანა. არა, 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 მოდი ახლა ორივე რომ მომხსნა და პირადი ნანა რომ მითხრა. უი, კარგით. ნანა. აჰა. აი, ნახე რა კარგია იყო. ესე გაგვთნა თქვენი რომ 11 თვიდან გამართულად საუბრობდიო და მანამდე მოხრილი საუბრობდით. არა, მანამდე აი თვითონ ვერ ხდები როგორია მოხრილი და გამართული. ნინი. დია. უხერხულია, გაჩუმდი ნინი რა. არა, რატო ისეთ კარგ აღაცებზე ლაპარაკობს და ახლა საქმე რაშია, იცი? აქედა რომ წავა, მე აუცილებლად უნდა დავწერო ნინიზე ლექსი, იმიტომ რომ ნახე ისეთი ახალი თემები შევმთავაზა. 11-მდე მოხრილი როგორ ვიყავი და როგორ საუბრობდი. ეგ ლექსი ჯერ მაინც ცალკე რომ ხოთ მე მაჩვენეთ. როგორ ქონდა დროს ხილიე მოხრილი დროს, აი ხო აი მუზებს ერთად გავხმეთ იმედაში. დაფრინავენ მუზები როგორ კედლის მუზები. კი. როგორ ხარაბუზები. ხარაბუზები, კი. გაგძელი? კიდევ მაქვს ესეთი რითმული ხუმრობა. მიდი, მიდი, მიდი. მე პატარა ნინიკო ვარ, გამოვდივარ შოუში, არსა წასვას არ ვაპირებ. ნიკო თავში შოუშვი. ნიკო, ნიკო ახლა მითხარი? არა, არა, მოიცე, ხა მე ამას ასე მარტივად ვერ შეხედავ. ნიკო თავში შოუშვი. რისი ნამიოკი იყო მითხარი? არა, რისი ნამიოკი იყო და ნიკო, მაშინ მეკითხე, ესაკედან გოუში თქო. ხო და. ხო და. ახლა მე რამე თუ არ მოვიფიქრე მე დამარცხებული ვიქნები. კარგი ნინი. რა მე ვიქნები დამარცხებული? კარგი ნინი. უნდა დავწერო თქვათ რა. კარგი ნინი. გააგრძელე ხუმრობები შოუში. ხელფასე რომ მომაკითხავ, ნელა ხელი გოუშვი. წადი და მიჩივლე. გაკეი. კარგი იყო. ხო, კარგი იყო, კი, კი. მიდი, მე. დიახ, ისე პირველი ლექსი დაწერეთ თქვენ სკოლაში კლასელი სიყვარულის ისტორიაზე, ხომ? არა, ჩვენ დავიჩხუბე და იმ ისტორიას დავწერე. მე რა შეიძლება მეგობარმა გოგონა. სხვათა შორის მეც დავწერე ეგ ლექსი და სხვათა შორის კარგი შეფასება დიდად არ დაიმსახურა. მოიცა სკოლაში სიყვარულის ისტორიას დაწერე? თუ მადამაც გონია რომ ჩემ ლექსებზე იყო ისინი რა ქვია ისტორიები შეგეთილი სკოლაში, აა, მინდა დავწერდი. ვის სიყვარულზე დაწერე კიდე? დირექტორის და მანდატორის. მოგვედა დეტმანეთი.
ხანდა. რა მაგარი ვარ. იცით ქალბატონო ნანა, მე გიორგი ლეონიძის და გალაქტიონის ლექსები ძალიან მოყვარს, მაგრამ სულ ერთმანეთში მერე ვახვალმა, იგინა დაგიმტკიცოთ? კი, როგორ არა. შენ ჯვარს იწერდი იმ ღამეს მერი, ყორღანები და გნოლი აფრინდა. მე ძლიერ მიყვარს ის ფერთოვლის და დრო ახალი პაემანისა. ვარა, აი გამაოგნებელია, გამაოგნებელია. სხვა შეიძლება თქვენი სიზგი თქვამთ, რომ კარგ პოეტს არ უნდა ეტყობოდეს, რომ კარგი პოეტი არისო. ხომ ასეა? არ უნდა იმის. ისეთი რაღაცები გავიგე დღეს ჩემ თავზე, მიახედა რომ წავალ. გადახედავ ჩემს გამლის ცხოვრებას. იცი რა, ჯერ ის საერთოდ რატომ უნდა გეტყობოდეს, რა ხარ და ვინ ხარ? ეგ პირველი, პოეტი ხარ თუ ექიმი ხარ თუ ვინ ხარ? ეხა პოეტებს როცა ეტყობათ, რომ პოეტები არიან, აი შენ თეთრად ახლოსდგანენ ისინი. დიახ. ძალით იტყობენ, ხო? ხო. დიახ, აი ბატონო ნიკო, მე ხო კარგი სცენარისტი ვარ, მაგრამ ეტყობა რამე? მე გეტყობა რომ ლამაზი ხარ ძალიან. კი, ძალიან ლამაზი და მეც რომ ერთი სული მაქვს რომ გახვიდი აქედან, მეტყობა რამე? მეტყობა, ისე გემი. მორჩეთ, მე მგონი უმჯობესია. კარგი, ერთ ლექსად შეწყი და გავალ. კარგი? მაი მე გული დამწყდება. ასე ცირეთზე. ერთ ლექსზე თუ ერთზე მეტი რო არის ხო? არა, ასე ცირეთზე. მიდი გითხარი ერთი. დიახ, ვიტყვი. მინდორში ბალახ ბულახში ქვას წამოუკარი ფეხიო, ვინც ის ქვა იმ დღეს დააგდო, იმას დაეცეს მეხიო. შეიძლება. შეიძლება წინადადები შემოვიდე. აუცილებელიც კი. ძალიან თხოვთ შეაჩერეთ ეს ბავშვი, თორე გალაქტიონის უკან დაგრჩებათ და ბაირები. არა, შევაჩეროთ, ახლა ვერ შევაჩერებ, უნდა გავაცილო აქედან. ნაკვანდი. კარგად. სასიამოვნო დავიბენი გენაცვალე. თქვენ სასიამოვნო დაიბერით, პირველად უსმენთ და აბა მე მკითხეთ. მოკლედ, ქალბატონო ნანა. მე თქვენ მდგომარეობაში შევდივა. დიდი მადლობა. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაგიხადოთ მართლა მოგზაურობისთვის. ძალიან დიდი პატივისცემა გამოვხატოთ თქვენს მიმართ, თქვენი შემოქმედების მიმართ და მე გთხოვნა მექნება რომ დამშვიდობება სანამ ბოლომდე დაგემშვიდობებით, იქნებ ერთი ლექსი წაგვიკითხოთ. სიამოვნებით წაგიკითხავთ ლექს დამშვიდობებისას და ვფიქრობ რომ აი ამდენი შედევრის მე რომელიც მე ნიმისგან მოვისმინე. როგორ ართულია. ძალიან რთული მისიის წინაშე ვდგავარ, მაგრამ შევეცდები რომ ჩვენ ამის დიდი იმედი გვაქვს. რაიმე გამომივიდეს, აი ძალიან ვეცდები. დიდი სიამოვნებით. უკვე თენდება. მე რამდენი წელიც გიგზავნი. ცა აღარ მალავს ჩადრგადაცლი ჭორფლიან სახეს. ჭიქარაყი, სიგარეტი და შენ. მიზანი რომელი ჯერაც გაუგზავნე ნაფურცლებს დახევს. ჩემი გროტეს კი გზასასტენი ფილაქანს ხროეც და მსურს უცნაური სიუჟეტით მალე დაგშორდე. ეს ნაწერებიც ბინადარნი ბიბლიურ ხეთა მინდა გაცვეთილ ტკივილების მოთქმას ახშობდეს დღეს. მე რამდენად გადავყარე სავსე საფერფლე. დასასმელისგან თაბრუსხვევის სეტი მეწყება. ახლა ჩემ სტუმარ აზაზელოს ისე ვაბოლებ რომ გადამწვარი სიყვარული დაიმეწყრება. მალე ორივე გადავისხამ ცისხში მადერას, რადგან იქ შენი ასტრალური სული ბინადრობს გახსოვს წუხერის დაგვიძახა ღამის შარდენმა, რომელიც უკვე ჩვენ გარეშეც გავდა მინათრობს. ო, ძველებურად გამეხლართა შესწმებში თვარე. წერილები კი დასტადასტა ცივა წაშლილი გახსოვს ლიფტისას, არ ვაცილი დახურვას კარებს და ჩაცმულებით შიშლებს გავდით გზნობა აშლილნი. ახლა კი წავალ. გრანელისგან ვისწავლი სიკვდილს რომ ცეპეშივით შენი ცხერი სისხლი დავითვრე. უკვე დაღამდა. წავუკიდი ასანთი ფითილს და უშენობის მე რამდენე ღამე გავრითმე. მე აქედან უსაჩუქროთ ვერ გაგიშვებთ ქალბატონო. სი როგორ მიყვარს საჩუქრები? ამ შემთხვევაში ქისი ქვევრი არაჩვეულებრივი ღვინო თბილისისგან უნდა გადმოგცეთ იმედია. კერძო დარწმუნებული ვარ მოგეწონებათ, თუ მოგეწონებათ კიდე გვაქვს და კიდევ შეგიძლია გადმოგცეთ. აუცილებლად. აი ეს თქვენ და ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ჩვენი სტუმარი იყო ნანა ცინცაძე. მადლობა შენ.